მოგესალმებით, გიორგი დვალაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი, პროფესიით გეომორფოლოგი, გეოგრაფიის დოქტორი. აქ შეეხება 13 ივნის ღამით მოხდარ მოვლენას. ეს იყო უპრეცედენტო მოვლენა, რომელიც დაფიქსირდა 21 საუკუნეში საქართველოში. ეს იყო თავდაპირველად კლდეზვაური წარმონაქმნი. მარტივად რო ვთქვათ, ეს მოვლენა განვითარდა ფერდობზე, რომლის დახრილობა არის საკმაოდ დიდი. მოიხსნა საკმაოდ დიდი რაოდენობით ტყის მასა, წამოვიდა ფერდობზე და შემდგომ მდინარე ვერეს ხეობის დაგუბება გამოიწვია. წარმოიქმნა საკმაოდ დიდი მოცულობის წყლის მასა, შემდგომ ეს წყლის მასა გაინგრა მდინარის მიერ და წამოვიდა ხეობაში და სამწუხაროდ პირველი დარტყმა, ყველაზე მასშტაბური დარტყმა მოხდა სვანიძის ქუჩაზე. სვანიძის ქუჩა, ეს არის აკადემიკოს გივი სვანიძის სახელობის ქუჩა. იქ არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰიდრომეტეოროლოგიური ლაბორატორიის დღეისათვის მხოლოდ ტერიტორია, იქ სამწუხაროდ ყველაფერი დაინგრა. ეს ტერიტორია 1972 წლიდან უწყვეტად მიმდინარეობდა მდინარე ვერეზე დაკვირვება და პირველი დარტყმა მიიღო ვირაგმა, რომელიც 1957 წელს ვაკესაბუთალოს გზის დამაკავშირებელ გზის მშენებლობის დროს გაკეთდა, თამარაშვილის ქუჩაზეა საუბარი, და პირველი დიდი სტიქია დაფიქსირდა ამ ტერიტორიაზე. ესეთი მოვლენები 1960 წელსაც დაფიქსირდა, თუმცა შედარებისთვის 1960 წელს მდინარის წყლის დონე იყო 5 მეტრის სიმაღლის, ხოლო ახლა დაფიქსირდა 13 მეტრის. ანუ ფაქტიურად ძალიან დიდი წყლის მასა მოვიდა, შემდგომ ხეობაში წამოვიდა ეს ნაკადი და დატბორა ის ადგილები, ის ტერიტორიები დატბორა, რასაც მდინარე ვერე წლების განმავლობაში, სანამ იქ აშენდებოდა სხვადასხვა ინფრასტრუქტურა, ტბორავდა. ეს იყო მდინარის საკუთარი ტერიტორია, ანუ მდინარის ჭალა, რომელსაც ყოველი წყალდიდობის, წყალმოვარდნის, სხვადასხვა მოვლენების დროს მდინარე ტბორავდა. ანუ ამ ტერიტორიაზე არ უნდა მოხდარიყო წლების წინ მოსახლეობის დასახლება პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს იყო მდინარის საკუთრებაში არსებული ტერიტორია და ყოველივე ამან გამოიწვია ის უარყოფითი შედეგები, რაც დაფიქსირდა. თუ არა, მდინარე ვერეს წყალდიდობები აქ ჩვეულებრივად ხდება. ბატონ გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ პერიოდულად მუდმივად მუშაობდით, აკვირდებოდით ამ ტერიტორიას, ასევე სხვა ტერიტორიებს, ამზადებდით დასკვნებს, რეკომენდაციებს, ჰქონდათ ღია კარის მტრევა, მაგრამ ამ თქვენს დასკვნებს ვინმე თუ აქცევდა ყურადღებას და თუ ხდებოდა მათი გამოყენება? მოგახსენებთ 1960 წელს, როდესაც მოხდა კატასტროფა, მაშინაც დაიტყურა ზოოპარკი, მაშინაც იყო სამწუხაროდ დიდი ზარალი, მაგრამ მაშინ არ იყო ესეთი სხვებლები, იმიტომ რომ იმ ტერიტორიებზე არ იყო განსახლება და წყალმა გაიარა და ზოოპარკის ტერიტორია დაიტყურა. ზუსტად იმის შემდგომ, როდესაც ესეთი ძლიერი წყალმოვარდნა დაფიქსირდა, დაიდგა საკითხი იმისთვის, რომ იქ გაკეთებულიყო ჰიდრომეტეოროლოგიური დაკვირვების ქსელი, ლაბორატორია, სადაც შემდგომ პერიოდში უწყვეტად ხდებოდა სამეცნიერო დაკვირვები და ასევე მიმდინარეობდა სასწავლო პროცესები. სტუდენტები ჩაფადა, სტუდენტები თავისი თვალით აკვირდებოდნენ ამ პროცესებს. ეს მასალები დაგროვდა, ეს მასალები რეგულარულად გადაეცემოდა შესაბამის სტრუქტურებს ჯერ კიდევ 2000 წლამდე. ეს იყო ჰიდრომეტეოროლოგიის სამსახური, რომელიც ფუნქციონირებდა ჩვენს ქვეყანაში ძალიან კარგად დატვირთვით და ეს ინფორმაცია ყოველთვის ანალიზდებოდა და კეთდებოდა პროგნოზირება. ხოლო შემდგომ პერიოდში უკვე ეს სისტემა მოიშალა, თუმცა დაკვირვებები მაინც გრძელდებოდა ჰიდრომეტეოროლოგიის ლაბორატორიაში და ბოლო პერიოდში ჩვენმა თანამშრომლებმა ძალიან საინტერესო პროგნოზირების სისტემა შექმნეს, გაკეთდა, მომზადდა პროექტი. ეს პროექტი გადაეგზავნა სამეცნიერო ფონდს გასახლებლად, მაგრამ სამწუხაროდ დაფინანსება ვერ მიიღო. ანუ აქ იყო ზუსტად ამ პროექტში და ეს პროექტი არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ჰიდრომეტეოროლოგიის ლაბორატორია მთლიანად განადგურდა, იქ აღარაფერი აღარ არის, უზარმაზარი საფონდო მასალები განადგურდა, მაგრამ ეს პროექტი ელექტროვერსიის სახით გადარჩა. ეს დღესვე გვაქვს სამწუხაროდ კი 13-ში ღამე სასწავლო კორპუსებიც, იქ 13 მეტრის სიღრმის წყლის მასის ქვეშ მოექცა. ანუ ამ პროექტის მიხედვით იყო ზუსტად პროგნოზირება იმის შესახებ, თუ რა შეიძლება მოხდარიყო. პირველი უნდა გაკეთებულიყო მეტეოსადგური, რომელიც ჯერ კიდევ კომუნისტების პერიოდში ფუნქციონირებდა კოჯორში, ფუნქციონირებდა მანგლისში და გვაძლევდა ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა. ამ შემთხვევაში დაფიქსირდა უნიკალური მოვლენა ის, რომ
დაახლოებით 150-180 მმ ნალექი მოვიდა 5 საათის განმავლობაში. ბატონ გიორგი, რომ გამოგთავაზოთ ამ თემა, ეს ყველაფერი წინასწარ იყო გაჩვლილი, არსებობდა რისკების შესახებ ინფორმაცია, თუმცა თუ იყო ეს თქვენი მიწოდებული ინფორმაცია კვლევა გამოყენებული და შესაბამისად? ჩვენ ამ შემთხვევაში ამ ინფორმაციას ვერ მივაწოდებთ ეს სტრუქტურებს, თუ მათი ინტერესი არ იქნება. ანუ ჩვენ ნებისმიერ ის სისტემა, როცა დაირკვა და დაიშალა, ჩვენ სამინისტროს ან ნებისმიერ კერძო თუ იურიდიულ პირს ინფორმაციის მიწოდების ხრივ არ გვაქვს ესეთი შესაძლებლობა. ანუ ჩვენ აკეთებთ, მაგრამ არავინ ინტერესდებოდა. ანუ ამ შემთხვევაში უნდა ყოფილიყო მიდგომა და ალბათ მომავალში უნდა დაიგეგმოს ესეთი სისტემა, რომ დაინტერესდეს ნებისმიერ ის პირი, ვინც აწარმოებს საინჟინრო საქმიანობას, არსებული კვლევები რაც ტარდება, ეს უნდა გამოიყენოს. ხო, იმის გარეშე აბსურდია. ანუ საინჟინრო კვლევები და ასევე ის სამუშაოები ჩატარდა ამ ინფორმაციის გამოყენების გარეშე. არა და აქ იყო უნიკალური ინფორმაცია, რომ სტატისტიკური ინფორმაციაც რო გაეცნოთ, იქ ინფორმაცია იყო იმ შესახებ, რომ ნებისმიერ სამუშაოები რისკის ქვეშია. და ეს ყველაფერი განადგურებულია? ახლა ეს ინფორმაციები გადარჩა ჩვენ საპროექტო წინადადებაზე მუშაობის დროს, ეს ინფორმაციები შევაგროვეთ, მოხდა დასკანირება, მაგრამ ძალიან ბევრი მასალები გადარჩა. ნაწილი კიდევ იქ ჩვენ ტექნიკა გვქონდა, რომელიც უნიკალური იყო, ასევე იყო მუზეუმი, რომელიც სამწუხაროდ ნანგრევების ქვეშ არის მოქცეული. თუმცა მასალების დიდი ნაწილი გადარჩენილია და შესაძლებელია, თუ დაინტერესება იქნება და პროექტირება მოხდება დინარე ვერეს ხეობის, ვერე 45 კილომეტრზე მიედინება და მისი წყალშემკრები აუზი საკმაოდ დიდია, დაახლოებით 185 კვადრატულ კილომეტრს წარმოადგენს და იქ კონკრეტული წერტილი არის პრობლემატური. ვერეს ხეობაში არის ადგილები, სადაც არის მეწყული უბნები, სადაც არის კვარცხლბეკის კერები და ეს მარტო თბილისის აი ამ თამარაშვილის ხიდიდან მირთაბოდნამდე არ უნდა შეფასდეს. ამ მონაკვეთის ზემოთ დაახლოებით 35 კილომეტრი გრძელდება კიდევ ვერე. და ეს ყველაფერი აღწერილია თქვენს დოკუმენტში? ეს ყველაფერი აღწერილია, ეს ყველაფერი ხელმისაწვდომია, უბრალოდ უნდა იყოს კეთილი ნება და ინტერესი და ამავდროულად ეს დასკვნების გაკეთება არ უნდა მოხდეს სამეცნიერო კვლევების გარეშე და შესაძლებელია ნებისმიერი სტრუქტურა ამას გაიცნოს, ითანამშრომლოს ჩვენთან და რასაკვირველია ამ ინფორმაციის მიწოდება არანაირ პრობლემას არ წარმოქმნის. ბატონ გიორგი, საკითხის გადაჭრა და სტიქიისგან, შემდგომი სტიქიისგან თავდაცვა. პირველ რიგში საკითხის გადაჭრა რასაკვირველია უნდა მოხდეს კომპლექსური კვლევების საფუძველზე. ესიც უნდა აღნიშნო, რომ დღეისათვის ძალიან კარგად მუშაობს გარემოს ეროვნული სააგენტო, რომელიც წლების განმავლობაში ზუსტად ჰიდრომეტეოროლოგიის ლაბორატორიასთან ერთად მუშაობდა, ასევე გარემოს ეროვნული სააგენტოს თანამშრომლები, რომლებიც ასევე უნივერსიტეტის თანამშრომლები იყვნენ, ამ საკითხს დღევანდელი მონაცემებით კარგად არეგულირებენ. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ მარტო ერთი სტრუქტურა ამას ვერ შეძლებს. ეს არის კომპლექსური კვლევა. ახლა წარმოიდგინეთ, საკმაოდ დიდი ტერიტორია და ამ ტერიტორიაზე კვლევების ჩატარება უნდა მიმდინარეობდეს მუდმივად. ამას ჭირდება დაფინანსება და უნდა მოხდეს ყველა იმ ვარცოფული საშიში კერების დაფიქსირება, მეწყული უბნების დაფიქსირება და აქ უნდა ჩაერთოს სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები. ბატონ გიორგი, ზოოპარკის ტერიტორიაზე საუბარია რეკრეაციული ზონის გაკეთებაზე. თქვენი როგორც პროფესიონალისტი და ექსპერტის შეფასებით ამ ტერიტორიაზე რამდენად გამოსადეგარია ამ ყოველთვის გაკეთება? მე გეტყოდით, რომ სარეკრეაციო ზონის გაკეთება მდინარე ვერეს ხეობაში ესე ერთი ხელისას დასმით ცოტა სარისკოა. იმიტომ რომ კარგი იქნება რეკრეაციული ზონის შექმნა, მაგრამ მას სჭირდება შეფასება. დღევანდელი მონაცემებით ეს შეფასებული არ არის. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ის მონაცემები, რაც არსებობს და რაც მდინარე ვერეს ხეობაში პროცესები თვითონ გვეუბნება, ამის ესე ერთი ერთპიროვნული გადაწყვეტა არ იქნება სწორი. ამას სჭირდება კვლევა. თუ ეს კვლევის გარეშე გაკეთდება და ისევე როგორც სხვა საქმიანობები ჩატარდა, აშენდა კორპუსები 3 კილომეტრი და 200 მეტრის სიგრძის ავტობანი გაკეთდა ფუნდამენტური კვლევების გარეშე, თუ ისევე გაკეთდება აქ სარეკრეაციო ზონა, ესიც რისკის შემცველი იქნება. კაცმა არ იცის იმ სარეკრეაციო ზონაში მდინარე ვერე, როდესაც ადიდდება, რა შეიძლება მოხდეს. იქაც ხო რისკი იქნება. თქვენი რისკის შემცირება შესაძლებელი იყო და შესაძლებელია ამ ეტაპზეც? რისკის შემცირება ამ კონკრეტულ მომენტის შემთხვევაში რისკის შემცირება
შესაძლებელი იყო იმით, რომ ის კომუნიკაციები და ის, ესე ვთქვათ, მდინარე ხეობაში არსებული ინფრასტრუქტურა მოყოფილიყო კარგად დაგეგმარებული. მაგ დროს შესაძლებელი იყო რისკის შემცირება, ანუ თავიდან აცილება ამ პროცესის შეუძლებელი იყო. ეს იყო ის მოვლენა, რომელიც ძალიან იშვიათად ხდება. საუკუნეში, ორ საუკუნეში ერთხელ შეიძლება დაფიქსირდეს. ანუ რომ არ ჩამოსულიყო მეწერი, დინარე წყლის დონე მართალია მოიმატებდა, მაგრამ იქ ჩვეულებრივად გაივლიდა წყალი და ის ქვა, ღორღი, უზარმაზარი ხეები, რომელთა წონა ათობით ტონას აღწევს ზოგიერთის, არ წამოვიდოდა ხეობაში და არაფერიც არ მოხდებოდა. მაგრამ ეს მოხდა ბუნებრივი მოვლენების ხელშეწყობით. ასევე საუბარია ინვერეს ხეობაზე, გზა საჭიროა, საჭიროა უნდა გაკეთდეს ხემინჯები, ანუ აი თქვენ ის თქვა შეგვიძლია დამიმართოთ. დღევანდელი სიტუაციით, როცა მილიონზე მეტი ტრანსპორტი და ტრანსპორტო საშუალება მოძრაობს თბილისში, გზა აუცილებელია, უფრო მეტიც სხვა ადგილებში შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ამ გზის გაკეთება შესაძლებელი იყო აქამდეც და დღესეც არის სხვა მიმართულებით. ანუ ის არ უნდა მოხდეს დინარეს ხარჯზე. დინარე ვერეს კალაპოტში არ უნდა გაკეთდეს ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც დინარეს სადინარს ხელ შეუშლის. არსებობს არაერთი პრაქტიკა სოფლიოში და ამის შესაძლებლობა ნამდვილად არის, რომ გზა მინიმუმ და აიწიოს 15-20 მეტრით დინარის დონიდან. ჩვენ ნახეთ, რომ 13 მეტრით მოიმატა წყლის ნაკადმა და აი ნიშნავს, თუ ზევით ესე აღწევს ეს ავაზევით, შესაძლებელი იქნება იქ დინარის წყლის მასამაც გაიაროს, ვარცუფუნო პროცესმაც გაიაროს და ესეთი პრობლემები რაც შეიძლება აღარ მოხდეს. და თქვენ ახსენეთ, რომ დანგრეული ის თქვენი ლაბორატორია, სადაც ხდებოდა ამ ყველაფრის კვლევა და დასკვნების დადება. რა ეშველება ამ ლაბორატორიას? დღევანდელი პერსპექტივით ვერ ხედავთ გამოსავალს, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ იქ ჩვენ სასწავლო პროცესი ქონდა, საბედნიეროდ იმ დროს სტუდენტები არ იმყოფებოდნენ, ღამის საათები იყო, მაგრამ სტუდენტები რომ ყოფილიყვნენ, ალბათ სამწუხარო პროცესი დაფიქსირდებოდა, იმიტომ რომ ის აუდიტორია, რომელშიდაც ლექციები რეგულარულად ტარდებოდა, ისეთ მდებარეობით გამოირჩევა, რომ იქ უეცრად მოვარდებოდა წყალი, რამოდენიმე წუთი გრძელდებოდა ეს სტიქია და იქიდან მოსავლეების, სტუდენტების გამოყვანა შეიძლება ვერც მოგესრულოთ. პირველ რიგში უნდა მოხდეს ისევ ამ ლაბორატორიის აღგენა, იმიტომ რომ სხვანაირად ეს უწყვეტი დაკვირვების ქსელის, ესე რომ ვთქვათ, შეჩერება არ იქნება მართალი და ჩემი აზრით უნდა მიექცეს უფრო მეტად ყურადღება განათლებას. ანუ თუ განათლების სისტემაში არ ჩაიდო პრიორიტეტებს შორის, დღეისათვის საქართველოში ბაკალავრიატის სისტემაში, ბაკალავრიატის საფეხურზე არის 21 მიმართულება, სადაც ეს სახელმწიფო აღიარა პრიორიტეტად, სადაც ვერ მოხდა სამწუხაროდ ვერც გეოლოგია და ცნობისათვის გეტყვით, რომ გეოლოგიური სამინისტრო იყო საბჭოთა კავშირის დროს და ჩვენთან სამართველო იყო და ასობით ადამიანი პროფესიონალი იყო დასაქმებული და რომელიც ზუსტად ყველა ხევის დონეზე, ყველა უბნის დონეზე, ყველა მუნიციპალიტეტის დონეზე კვლევებს აწარმოებდა, დღეს ეს სამწუხაროდ აღარ მიმდინარეობს, იმიტომ რომ რესურსი ამის აღარ არის და თუ არ მოხდება გეოლოგიის და გეოგრაფიის როგორც პრიორიტეტად ქვეყნისთვის განსაზღვრა, მივიღებთ იმას, რომ ის მეცნიერები, რომლებიც დღეს მუშაობენ გარემოს ეროვნულ სააგენტოში, კითხულობენ ლექციებს უნივერსიტეტში თუ სხვა წესეულებებში, უბრალოდ 20 წლის მერე აღარავინ დარჩება და აღარავინ კვლევას აღარ ჩაატარებს. და კიდევ ერთი კითხვა მეწყვის საშუალო ის მაინტერესებს, თავობის მხრიდან რომ შეგვიძლია რომ ამას აღადგენენ, ვთქვათ, ინტერესს გამოხატეს ამის მიმართ, რაც დაიმგრა და განადგურდა, რომ სიტყვიერი შეთანხმება იყო, მაგრამ როგორც ასეთი პირველი საუბარია ჯერ უსახარუების დახმარებაზე, საუბარია სხვა ზარალის აღმოფხვაზე და მე არ მინდა რომ ამ მომენტში განათლება და ეს ჩვენი ლაბორატორია დარჩეს ყურადღების მიღმა. თუ ეს დაფიქსირდება რომ პირველი აუცილებელია და მართლაც იქ ჩვენ რაც ნახეთ სვანიძის ქუჩაზე, ამის აუცილებლობას ჩვენ ვერ ხედავთ. ვერ ხედავთ, იმიტომ რომ არ არის აღწერილი დეტალურად რა ზარალი მიიგვადგა ჩვენ. ანუ თუ ზარალის აღწერა არ მოხდა, მაშინ ვერც განსაზღვრავ რა უნდა გაკეთდეს. ანუ ჩვენამდე ჯერ არ მოსულა. ჩვენამდე იყვნენ მოსულები, რექტორი ჩავიდა, მაგრამ კონკრეტული ის ჩვენ გვესმის გასაგებია, რომ პირველი მოსახლე არის დასახმარებელი, ანუ ისინი ღიაცის ქვეშ არის, მაგრამ თუ ამ ფონზე ყურადღება გადაიწევს და პირველ ეტაპზევე არ მოხერხდება მისი დაფიქსირება, რომ ეს ლაბორატორია სახელმწიფოსთვის ამდენად აუცილებელია, სასწავლო პროცესის
მე ვერ შევადარებ მაგალითად მომავლის სკოლას, იქ საერთოდ აღარაფერი არსებობს, მაგრამ როგორც მომავლის სკოლას ან სხვა დაწესებულებებს ჰქონდათ განათლების სფეროში როლი, ასეთივე აქვს სამ ლაბორატორიას, იმიტომ რომ იქ თუ სტუდენტებმა ლექციები ვერ მოისმინეს, ჩვენ თუ ლექციას ვერ ჩაატარებ დაუშვათ პირველ კორპუსში, მეორე კორპუსში. ხერსაწყო და ტექნიკური საშუალებაა საჭირო, რომ იქ კვლევები ჩატარდეს და ლექცია ჩატარდეს. და ბატონ გიორგი, კიდევ კითხვა მეწყერ საშოსონესთან დაკავშირებით და განმეორების შესაძლებლობა რამდენად არსებობს? პირველ რიგში მეწყერ საშოსონებს როცა ვახსენებთ, ისევ იმ ადგილზე უნდა თქვათ, იქ არის მასალა, თუ დაფიქსირდება ნალექები, რასაკვირველია ეს მასალა დაიძრება და ჩამოვა დინარე ვერეს ხეობაში, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ ის, რომ უახლოეს მომავალში შეგვიძლია გადაჭრით თქვა, ისეთივე ნალექი, რაც დაფიქსირდა 13 ივნისს, არ არის მოსალოდნელი. იმიტომ ამდენი რაოდენობით ნალექის მოსვლა, ეს გამოვა ის, რომ თბილისში დაახლოებით იმ ტერიტორიაზე მოდიოდა 500 მმ და დაუშვათ 1000 მმ-მდე ვერავა ეს. ანუ ნალექების რაოდენობის იგივე მაჩვენებლით დაფიქსირება ეს გამორიცხულია. თუმცა დინარე ვერეს ამ მონაკვეთის გარდა თბილისის ტერიტორიაზე სამწუხაროდ არის სხვა მეწყერ საშიში უბნებიც. ანუ სამწუხაროდ ეს ყველაფერი გამოიწვია არასრულმა განაშენიანებამ, არასრულმა საქმიანობამ. მეწყრები ფიზიკურად მომრავლდება თბილისში, მაგრამ თუ არ დაფიქსირდება ძლიერი ნალექი, ნალექი რომ არ ყოფილიყო, ეს მეწყერი არ განვითარდებოდა ვერეს ხეობაში. თუ ძლიერი ნალექი არ დაფიქსირდება, ეს საშიშროებაც არელის მოსახლეობას. ის პატარ-პატარა კერები, რაც ამ ბოლო პერიოდში გააქტიურდა, ეს იყო ჩუღურეთში, თემქაზე, თუნდაც სხვა ტერიტორიებზე, მათი აქტივაცია უკვე ეხლა უახლოეს მომავალში თბილისში გვალვები დაიწყება, ეს ჩვეულებრივი მოვლენა. ის მეწყერი ყველა დაждდება, სტაბილური გახდება, მაგრამ თუ კიდე დაფიქსირდა ძლიერი ნალექი წვიმის სახით ან თოვლის სახით ზამთარში, შეიძლება ისინი გააქტიურდნენ. მაგრამ მთავარია საინჟინრო საქმიანობები როგორ წარმართება. თუ იქ ისევ გაიჩეხება ხეები, თუ ისევ გავა კომუნიკაციები და ეს მეწყული უბნები ისევ გააქტიურდება და საფრთხეს წარმოადგენს ის მოსახლეობისთვის.